3d.com, ქართული სოციალური ქსელი. მოგესალმებით გოგა TV-ზე. სახიობი ნადია ციცილაშვილი ფართო საზოგადოებამ წლების წინ პოპულარული სერიალის ჩიფსების თაობის საშუალებით გაიცნო. სწორედ ჩიფსების თაობის გადაღებებზე გაიცნო მან მომავალი მეუღლე, ასევე მსახიობი გიორგი კალანდაძე. წყვილმა იმავე წელს იქორწინა და მათ ერთი საერთო შვილი გოგონა შეეძინათ. 2014 წელს კი ცნობილი გახდა, რომ გიორგი და ნათია ერთმანეთს დაშორდნენ. 2021 წელს ნათიამ მეორედ იქორწინა არჩეულზე მიშო ლეჟავაზე. როგორც ცნობილია, მიშო პროფესიით არქიტექტორია. წყვილს ერთი შვილი ჰყავს. მე და ჩემს მეუღლეს ნაცნობობის ძალიან უცნაური ისტორია გვაქვს. პირველად მიშო ჩემი პირველი ქორწინების თაფლობის თვეში გავიცანი. მე და ჩემი პირველ ქმარს გიორგი კალანდაძეს თაფლობის თვე თურქეთში ჰქონდა. იქ მიშო თავის მეგობრებთან ერთად ისვენებდა და ასე გავიცანით. თან მაშინ მე და გიორგი პოპულარობის ზენიტში ვიყავით. მახსოვს მიშო თვითონ მოვიდა და გაგვეცნო ძალიან მაგარი წყვილი ხართო. მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ ჩვენი დები ჯგუფელები იყვნენ. წლების შემდეგ ბათუმში ერთსა და იმავე სასტუმროში შევხვდით. მე და ჩემი და ბავშვებთან ერთად ვისვენებდით. მერე ყველაფერი მოკითხვებით გაგრძელდა. ჩემი და გიორგის ოჯახის დანგრევა ასაკისა გაუაზრებელი ნაბიჯების შედეგი იყო. მეორე ოჯახის შემთხვევაში უკვე პატარაც აღარ ვიყავი და ყველა ნაბიჯი გააზრებული მქონდა. ჩემი პირველი ოჯახური გამოცდილება ძალიან დამეხმარა. ის შეცდომები მეორედ აღარ უნდა დამეშვა. როცა მივხვდი, რომ ეს ის ადამიანი იყო, ვის გვერდითაც ბედნიერი ვიქნებოდი, ბევრი აღარ მიფიქრია. ახლა აბსოლუტურად სხვანაირად ვუდგები ოჯახში ნებისმიერ საკითხს და პრობლემას, ვიდრე 10 წლის წინ. ვცდილობ ერთმანეთს კარგად მოусმინოთ, ამბობდა ნათია. დღეისათვის სულ ეს იყო, მოიწონეთ და გააზიარეთ ვიდეო.